რეგისტრაცია მიმდინარეობს მხოლოდ ელექტრონულად, ვებგვერდზე online.naec.ge. აირჩიეთ ბანერი პრაქტიკოსი მასწავლებლების გამოცდა. შემდეგ კი განაცხადი შევსება-შეცვლა. შესაბამის ველში პირადი ნომრისა და სიმბოლოების მითითების შემდეგ აჭერთ ღილაკს გაგრძელება. გადაამოწმეთ პირადი ნომრის სისწორე და მიღებით ინსტრუქციას. მონიშნეთ ველი მოქალაქეობა და დაეთანხმეთ წესებს, რაც მოგცემთ საშუალებას დაიწყოთ რეგისტრაცია. ჩაწერეთ ტელეფონის ნომერი. აირჩიეთ საგამოცდო ქალაქი, გამოცდა და საჭიროების შემთხვევაში მონიშნეთ სპეციალური პირობა. არ დაგავიწყდეთ მონაცემების შენახვა. შენახვის ღილაკის გამოყენების შემდეგ მითითებულ ტელეფონის ნომერზე მიიღებთ მოკლე ტექსტურ შეტყობინებას. შეინახეთ ან ამობეჭდეთ თქვენი სარეგისტრაციო განაცხადი. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებ და Facebook გვერდებს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი გისურვებთ წარმატებას.